დაკმაყოფილი ვარ დღევანდელი დღით. არ მეგონა რომ აი ესეთი სადღესასწაულო განწყობა იქნებოდა და აი ამდენი სიურპრიზი და მართლა ჩემ ბავშვებსაც ეხლა უყურებ, ძალიან კმაყოფილები არიან. მათთვის ეს ალბათ რაღაც ერთ-ერთი დაუვიწყარი დღეა თავიანთ ცხოვრებაში და ძალიან კარგია, როდესაც ადამიანს აქვს იმის საშუალება, რომ თავისი ნამუშევრები ესეთ ფართო საზოგადოებაში გამოფინოს, მით უმეტეს რომ გაგრძელდეს ეს 10 დღის განმავლობაში და ყველა ვინც კი მოვა კინოთეატრ ამირანში, მერე დაათვალიერებს ამ ნამუშევრებს. ეს სასერტიფიკატო პროგრამა ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩემთვის, იმიტომ რომ ჩემი ცხოვრების გარკვეულ ეტაპზე მე გადავწყვიტე ჩემი ცხოვრების შეცვლა, ახალი ცოდნის შეძენა და ახალი მიმართულების აღება. მე გავხდები ცნობილი და მაგაში უდიდესი წვლილი ექნება ჯიპას. She said, nigga, you know where I'm from. I reside on the fourth planet from the sun where the hoes go dumb. Yeah, the hoes go dumb and drop it low till they toes go numb. Gravity isn't the same. კმაყოფილი ვარ დღევანდელი დღით, ბედნიერი, წარმატებული დღე გვქონდა. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს დღე, იმიტომ რომ ვარ დამწყები ფოტოგრაფი და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. როგორი იქნება პირველი ნაბიჯები ჩვენთვის და ეს რადგან ჩვენი პირველი გამოფენა იყო, ძალიან ბედნიერი და აღფრთოვანებული ვარ. ამისთვის ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ჯიპას, რომ არა ჯიპა, დღევანდელი არც ჩვენი ივენთი, არც გამოფენა არ იქნებოდა. ზუსტად ვიცი, რომ ჩემთვის ჯიპა დარჩება ერთ-ერთ ყველაზე საყვარელ უნივერსიტეტად. მე ვთვლი, რომ ყველა, ვისაც გაქვთ საშუალება, უნდა მოხვიდეთ აქ, იმიტომ რომ ეს მარტო თეორიული ცოდნა კი არ არის, აქ გვასწავლიან ზუსტად იმ ნაბიჯებს, როგორ გავხდეთ წარმატებულები. ჯიპა ჩემი სახლია და თქვენც მოდით აქ, რომ თქვენი სახლიც გახდეს. მე ძალიან მიყვარს აქაურობა. დიდი.